ამისა რაღაცა ეტაპზე ახალგაზრდა მაინც უნდა წავიდეს, მე ესე ვფიქრობ, იცით, აი რო კონდე შესაძლებლობის, რა თქმა უნდა, აი არა ბაკალავრიატის დონეზე მე რომ გითხოთ. დიახ. იცით, რაღაც ჯობია რომ აქ ჩამოყალიბდეს, გაიაროს რაღაც გარკვეული გამოცდილება შეიძინოს. და უკვე შემდეგ რაღაცა პერიოდში მაინც სასურველია რა თქმა უნდა დასვლა, იმიტომ რომ კონდე შედარების შესაძლებლობა. კეთილი. ბევრი სხვადასხვა გამოცდილება საინტერესოა, რა თქმა უნდა. ეს ერთმანეთს არ უშლის ხელს. მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენ ქვეყანაში უნდა კონდეს შესაძლებლობა, რომ ახალგაზრდებს შეთავაზოთ სათანადო დონის განათლება. არანაკლები ვიდრე ვთქვა იგივე ოქსფორდში, კემბრიჯში და მეთემეთეს მაშინ როცა ეს ბაზა არსებობს საქართველოში, საქართველოს უნივერსიტეტის სახით თუნდაც. მოდით ახლა ვნახოთ პატარა სიუჟეტი ანა ნოლებანძის მიერ მომზადებული, რომელიც გუშინ ესტუმრა საქართველოს უნივერსიტეტს და ერთი ადამიანის შთაბეჭდილება თუ რა ხდება იქ. მოდით ერთად ვიხილოთ სიუჟეტი, გავაგრძელოთ საუბარი. მაკას აღინაშვილისთვის ეს ადგილი სულ რამდენიმე დღეა რაც სამსახურად იქცა. საქართველოს უნივერსიტეტში შესაბამისი ცოდნის მიღების შემდეგ შორწასვლა და სამსახურის ძიება არ დასჭირვებია. სწავლის დასრულებისთანავე აქვე პია სამსახურში დასაქმდა. ადგილობრივი ლექტორები არიან ქართველები, ასევე არიან მოწვეული პროფესორები და დასავლური მეთოდოლოგიით ასწავლიან ისინი ბავშვებს, რომელიც დღევანდელ დღეს რეალობაში ძალიან გამოყენებადია. და რაც თქმა უნდა, რაც ყველაზე დიდი პლუსია, დასაქმების პერსპექტივა ამ უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ. საფუძვლიანი განათლების მიღება და შემდეგ შეძენილი ცოდნის რეალიზება ქართველი სტუდენტებისთვის აქ დიდი ხანია ხელმისაწვდომი გახდა. მრავალმხრივი ცოდნით გამყარებული კარიერა და საკუთარი ქვეყნის სახელის კიდევ უფრო შორს გატანა, როგორც ამბობენ, ამ ყველაფერს საინტერესო გარემო და მოწესრიგებული სასწავლო სისტემა ქმნის. პრიორიტეტი არის თანამედროვე განათლება, რომელშიც იგულისხმება რა? არამხოლოდ ინფორმაციის მიწოვება სტუდენტისათვის, არამედ გარკვეული უნარების გამოუშავება. რომ მხოლოდ ინფორმაცია ვერანაირად პროფესიონალს ვერ გახდეს კონკურენტული. ეს უნარები, ეს არის თანამედროვე ინფორმაციის დამუშავება, გადაწყვეტილების მიღება, სოციალური უნარები. 2002 წელს საქართველოში ამერიკად მცოდნეობის ცენტრი გაიხსნა, რომელიც მაგისტრანტებს ამერიკად მცოდნეობაში ამზადებდა. პატარა ცენტრიდან 2004 წელს ის უნივერსიტეტად იქცა. საქართველოს საზოგადოებრივ მეცნიერებათა უნივერსიტეტი ასე უწოდეს ახალ უმაღლეს სასწავლებელს, რომელმაც საზოგადოებაში სულ მოკლე დროში საერთაშორისო პრესტიჟული და მრავალმხრივი უნივერსიტეტის სტატუსი დაიმკვიდრა. ეს უცხოურ წამყვან სასწავლებლებთან კავშირებისა და საერთაშორისო პროგრამების სიმრავლის წყალობით არ გასჭირვებია. საკმარისად ახალი უნივერსიტეტია, მაგრამ ძალიან სწრაფად და დინამიურად ვითარდება. ჩვენ ბაზარს ვაწვდით იმ კადრებს, რომელზედაც არის დიდი მოთხოვნილება. უკვე 24 ქართველი სტუდენტი წელს იმყოფებოდა მუსტერის უნივერსიტეტში და მათ შესაძლებლობა ჰქონდათ ერთი თვის განმავლობაში ზიარებოდნენ გერმანულ კულტურას და ესწავლათ გერმანული ენა. ერთი თვის შემდეგ, ამ კურსების დამთავრების შემდეგ, მათ აიღეს ძალიან მნიშვნელოვანი საერთაშორისო სერტიფიკატი. ყველაზე დიდ კერძო სასწავლებელში, სადაც 2000-ზე მეტი სტუდენტი სწავლობს, თანამედროვე ტექნიკით აღჭურვილ კომფორტულ აუდიტორიებთან, კომპიუტერულ მედია და ტელეცენტრებთან ერთად, სტუდენტების ცოდნისთვის სასურველ გარემოს ეს ადგილი წქმნის. 200 ადგილიანი სამკითხველო დარბაზი და ჯგუფური მუშაობისთვის განკუთვნილი ოთახი სტუდენტებით ყოველდღეს ავსია. ბიბლიოთეკა უახლეს გამოცემებთან ერთად სტუდენტებს უძველესი კოლექციებითაც ამარაგებს. მაგალითად, აი ეს კრისტოფორე კასტელის უნიკალური გამოცემა, რომელიც ბიბლიოთეკაში ინახება, საქართველოში ერთადერთია. კინოს, თეატრის, ფოტოგრაფიისა და სპორტული კლუბები. ეს ყველაფერი უფრო და უფრო აქტიური ცხოვრებისთვის. სტუდენტებში განსაკუთრებული პოპულარობით სპორტული თამაშებიც აღიქმება. ჩვენ უნივერსიტეტს საკმაოდ მრავალფეროვანი სტუდენტური ცხოვრება აქვს. აქ არის სტუდენტური კლუბები, სადაც გაწევრიანებული არიან სტუდენტები სხვადასხვა კლუბებში და საკმაოდ აქტიურად არიან ჩართულები და სხვადასხვა პროგრამებს გეგმავენ და ღონისძიებებს და ანხორციელებენ. ცოტა ხნის წინ საქართველოს უნივერსიტეტმა ახლად შეძენილი შენობის სარემონტო სამუშაოები დაიწყო. მასართულიანი განსხვავებული დიზაინის თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი ნაგებობა 2012 წლისთვის დასრულდება. ცოდნის მიღების ახალი კერა კიდევ 3000 სტუდენტი ჩაივსება.